არის ჩემი მოყვასე? ეს ჯარისკაცები არა. ერთი კაცი იერუსალიმიდან იერიქოს მიდიოდა. ყაჩაღებს ჩაუვარდათ ხელში, რომლებმაც გაძარცვეს, სცემეს და ცოცხალ მკვდარი დააგდეს. შემთხვევით ერთმა მღვდელმა ჩამოიარა და დაინახა იგი, მაგრამ გვერდი აუქცია. ასევე ერთმა ლევიტელმაც ჩამოიარა, დაინახა და გვერდი აუქცია. მერე ერთმა სამარიტელმა ჩამოიარა. დაინახა და გულის სიბრალულით აევსო. მივიდა მასთან. ზეთითა და ღვინით მოჰბა ნაჭრელობები და შეუხვია. თავის სახედარზე შესვა, სასტუმროში მიიყვანა და უპატრონა. მეორე დღეს სასტუმროს პატრონს 2 დინარი მისცა და უთხრა: მიმიხედე და თუ მეტი დაგეხარჯება, აქეთობისას გადაგიღდია. როგორ გგონია, ამ სამთაგან რომელი იყო მისი მოყვასე? ის, ვინც მოწყალება გამოიჩინა მის მიმართ. მას შენც ასევე მოიქეცი.